Marneuși starti aigo oriatas 24 წლის Champion League-ის გათამაშებამ ფეხბურთში. Marneulis municipaliteti წელს ჩემპიონატში მონაწილეობას იღებს გუნდების უპრეცედენტო რაოდენობით. Marneulis Algeti წარმოდგენილია 5 ასაკობრივ კატეგორიაში. Marneulis ფეხბურთის გუნდმა Algeti Champion League-ის გათამაშების მორიგი კალენდარული თამაში გამართა 2015-14 და 2011 წლებში დაბადებულ ფეხბურთელთა შორის. Თამაში გაიმართა Marneulis municipalitetis Sopel Eretlis Centralur Stadionze, ori matchi Marneulis Algetis gamarjobit dasrulda. 2015 წლიანებში Algeti Marneulis Turmis Sartichala angarishi damtavda 4-1 Algetis gamarjobit. 2014 წლიანებში Algeti Marneuli Interis Akademia angarishi damtavda 3-2 Algetis gamarjobit. 2011 წლიანებში Algeti Marneuli Ahmetis Ahmeta angarishi damtavda 1-2 Ahmetis gamarjobit. Დაიწყო Champion League-ის გათამაშება, რომელიც აფხაზეთის ფეხბურთის ფედერაციის მიერ არის ორგანიზებული. Წელს უპრეცედენტო გუნდების 5 ასაკობრივი გუნდით ვიღებთ მონაწილეობას აღნიშნულ ჩემპიონატში, სადაც 150-მდე ნორჩი მარნეულელი ფეხბურთელი არის ჩართული. Მინდა აღვნიშნო, რომ უახლოეს მომავალში იგეგმება მარნეულის ცენტრალური სტადიონის ექსპლუატაციაში შესვლა, რაც ხელს შეუწყობს ბიჭების მოტივაციის დასდა ასევე ფეხბურთის პოპულარიზაციას და რაც თავარია კიდევ ბევრი ბავშვის ჩართულობას სპორტში და ზოგადად კონკრეტულად ფეხბურთში. Დღეს სამასაკობრივ ჯგუფში უმასპინძლობთ გუნდებს და მინდა წარმატებები უსურო მარნეულის ალგეთის ნორჩ ფეხბურთელებს. Ნუ ხედავთ, დღეს საფეხბურთო ზეიმი გვაქვს. Აფხაზეთის ღია ჩემპიონატში ვიღებთ მონაწილეობას. Წელს 5 ასაკობრივი გუნდი იღებს მონაწილეობას ამ ჩემპიონატში. Ყოველ წელიწადს უმატებთ ასაკობრივ გუნდებს. Დამსახურება ჩვენი სკოლის დირექტორის, სპორტსკოლის დირექტორის მამუკა ნავერიანის დამსახურება, რომ ჩვენ ყოველ წელიწადს უმატებთ გუნდების რაოდენობას. Დღეს ახლა 3 გუნდი თამაშობს, 2014-იანები, 2015-იანები და 2011-იანები. Ვიღებთ სახლის თამაში გვაქვს, ვიღებთ Interis Academias, Oriatas Totmetianepsi, Oriatas Tertmetianepsi, Ahmeta Chamodis, Davita Vitamashept, da, Oriatas Tutmetianebi, Ponichala, Sturmi, Aibaușuma Itamashu Sukwe, Moiges Samitori. Ahsanishnavia Rom Turniri Horcial Deba Abhazetis Perpurtis Federatis Organizebit.